ოდარ ბარსელონამ ლა ლიგის ბოლო 4 ტურში ვერცერთ თამაშს ვერ მოიგო. შენი აზრით გუნდი კრიზისშია? კრიზისში კი არა, შოკშია. ეს არის შოკი. წარმოიდგინე გუნდში რო ყავს ინიესტა. რვა ნომერი ჯადოქარი, მიჩვეული რო ხარო სასტავლებს მოახდენს. და დღეს გახედავ და რვა ნომერი არის ვინ? არტური. შოკში ჩავარდები, აბა რა იქნება? რა ის არტური, ბიჭო? ვახო, მესი შეუსულა 14 წელი რაც ბარსელონაში თამაშობს. შეგიძლია მისი ტიტულები ჩამოთვალო? უფ. 2005. ლა ლიგა. 2006 ლა ლიგა. კოპა დელ რეი, ესპანეთის სუპერ. ეს 2009, 2010. ლა ლიგა სევილია გამბნოუს ლიდერის პოზიციაში სტუმრობს. თანას დალაგებმა მიმდინარე სეზონში ერთი ესპანური გრანდი პირწმინდად გაპარსეს და არც ბლაუგრანას გადახოტრაზე იტყვიან უარს. მარადონა მესიზე თქვა: "თამაშის წინ 20ჯერ რომ შევა ტუალეტში, ისეთი კაცი გუნდის ლიდერი ვერ იქნებაო." მარადონა თქვა მესიზე: "კაცმა რომელიც ერთი ტაიმის განმავლობაში ექიმებს 20 ჯერში აქვს ტუალეტში. ბაღო ბარსას ფეხბურთელი ვიდალი დაიჭირეს და 800000 გადაახტევინეს ჩარიმა რესტორანში ჩხუბის გამო. კი, ვიცი და მაგის გადა ამ კვირაში კიდევ მოხდა ჩხუბები, ანუ არდა თურანმა თურქეთში იჩხუბა და 12 წელს უჯიან. კოკორინმა და მამაევმა რუსეთში იჩხუბეს ბარში და დაპატიმრებულები არიან. მოკლედ მაგარი საინტერესო რაღაც ხდება. ჩვენო ფეხბურთელებმა ძულბიჭოვას თავიდანვეს და ფეხბურთს მიხედეს ალოფეპერიკეთ ფეხბურთს დაანებეს თავი და ძულბიჭობენ. მოახერხებს თუ არა სევილია ლიდერობის შენარჩუნებას. დალაქებმა თავიანთ 128 წლიან ისტორიაში ესპანეთის ჩემპიონის ტიტული მხოლოდ ერთხელ და ისიც შორეულ 1956 წელს მოიგეს. ასანიშნავია, რომ მაშინ სევილიამ ოქროს ფასის მქონე გადამწყვეტი ქულა სწორედ ბარსელონასთან და კამპნოუზე აიღო. და თუ დალაქებს სურ თავიანთი მეორე ტიტულის მოგება, ასეთ შემთხვევაში სევილიას დამდეგ შეხვედრაში უცილობელი პოზიტიური შედეგის დადება მართებს. ახლა კი ჩემი პროგნოზი. ლაგოდეხში პლუს 15. ცვალებადი მოღრუბლობა, თუმცა დღე უნდა ლეხოთ ჩაივლის, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარტა. აბა ახლა რა პროგნოზი უნდა გავაკეთო ამასთან დაკავშირებით? ბარსა სევილია ხალხო რა, ორივე გაიტანს. რა შეეხება ჩემს პროგნოზს, ფიქრობ რომ სევილია მოწოს უფრო მეტ კუთხურს, ვიდრე ბარსელონა. იმიტომ რომ თუ გადახედავთ სევილიას ბოლო თამაშებს, ნახავთ რომ სევილია ძალიან ბევრ კუთხურს აწვის და თან ძირითადად მათი შეტევები ვითარდება ფლანგებიდან. განსაკუთრებით ხესუს ნავას ხავთ მათ და მას უყვარს ხო ისეთი ჩაწოდებები და კუთხურზე გადასვლა და ამავე. მოკლედ, სევილია ჩამოაგდეს უფრო მეტ კუთხურს ვიდრე ბარსელონა. ლიდერბედის მოცემული ვრცელი პროგრამიდან აი ცალსახად მომხვდა სევილიას პლუს 2-ით 2-იანი. ერთის მხრივ გონია რომ იქნება ფიცხელი ბრძოლა და თანაც მეტოქე და დღევანდელი სპორტული ფორმის გათვალისწინებით ძნელა წარმოსადგენია პირადად ჩემთვის რომ ბლაუგრანამ დამდეგი შეხვედრა დიდი ანგარიშით მოიგოს. ხო მართლა მეგობრებო, არ დაგავიწყებთ დიდი კუში. იაქტიურეთ კომენტარებში, დაწერეთ თქვენი პროგნოზები ამ თამაშის შესახებ და მიიღეთ 20 ლარიანი ფრიბეტი ლიდერბედისგან. ესე ვინახეთ პირველივე კომენტარში.